მოგესალმებით, წარმოგიდგენთ თოფურიას 1.7-ის 1 სამოცანის ამოხსნას. ექვს ერთნაირ ფანქარში გადაიხადეს 73 თეთრზე მეტი და 91 თეთრზე ნაკლები. რამდენი თეთრი ღირდა ერთი ფანქარი? ეს ამოცანა რომ ამოვხსნათ, მოდი დავიწყებ, ანუ სხვა სხვანაირად შეგვიძლია რომ გავაკეთოთ, მაგრამ ყველაზე მარტივი და მოკლე არის 91 რომ გავყოთ 6-ზე, იმიტომ რომ 6 ცალი ფანქარი იყიდეს. ვნახოთ რამდენჯერ მოთავსდება. 91-ში 6 მოთავსდება 13 ჯერ, ხო? მოკლედ 8-ში 6 მოთავსდება ერთხელ, დაგვრჩა ნაშთი 2, 21-ში 6 მოთავსდება სამჯერ, ესე იგი ნამდვილად 13 ჯერ მოთავსდება 91-ში 6. 13 ჯერ 6 არის 78 და დაგვრჩა ნაშთი 3. ანუ ნახეთ, ერთი ფანქრის ღირებულება გამოვიდა 13 თეთრი. უყიდიათ 6 ფანქარი და სულ გადავხდიათ 78 თეთრი. ანუ ესეც შეიძლება რომ იყოს ხოლმე კითხვა დასმული, რომ აი რა თანხა გადაიხადეს ისეთი, რომელიც 73 თეთრზე მეტია და 91-ზე ნაკლებია. აი სულ ეს არის. მადლობა ყურადღებისთვის. თუ პირველად უყურებთ ჩემს ვიდეოს, გთხოვთ გამოიწეროთ არხიც.